სოფლიო ჩემპიონატი. რა უქნათ, ვინც ვერ მივიდოდეთ კატარში. Ну, ერთი იდეა მაქვს, შეგვიძლია კატარი და მთელი სოფლიო ჩემპიონატი მოვიყვანოთ ჩვენთან სახლში. ამისთვის დაგვჭირდება TCL-ის Android 4K ტელევიზორი. სხვა შორის TCL არის ბრაზილიის ნაკრების ერთ-ერთი მხარდამჭერი და ხო, ბრაზილიის გულშემატკივარიც გვინდა. Ну, ვინ შეიძლება? გიორგი კალატოზი. გამარჯობა. Салам. Садом ყოველთვის. Санам დავიწყებთ TCL-ის ტელევიზორზე საუბარს. მანამდე მე და გიორგი უშუალოდ მსოფლიო ჩემპიონატზე ვისაუბრებთ. ბიბოტონო, მაშინ მაწყობს. დავიწყოთ. დავიწყოთ. რა გაინტერესებს ახლა? რა მაინტერესებს ახლა? აი რითი იქნება განსხვავებული წლევანდელი მსოფლიო ჩემპიონატი წინა მსოფლიო ჩემპიონატებისგან? ზამთარში ტარდება. ხო, შეგვცივდება. აი პირველი განსხვავება ეგა, რაც ვიცით და. ჩვენ შეგვცივდება. ხო, დანარჩენი იმედია, რომ ხარისხით იქნება განსხვავებული წინასთან, რა ვიცი, ვერ გეტყვი. ოსპოში კარგი ნაკრებები არიან გასული ამ მსოფლიო ჩემპიონატზე. რაღაც ნაკრებები მაინც დარჩა. კარგი ნაკრებები. კი, მიიღო საქართველოს ნაკრები დარჩა, კარგი ნაკრებებიდან და ის ნაკრები, რომლის ფორმა ჩვენ გაცვია, ხო, მე მგონი. კი, შვედეთის ნაკრებიც მსოფლიო ჩემპიონატზე არ არის. ვიმო მოლოდინი მაქვს, რომ ევროპის ჩემპიონატი როგორც იყო შარშან და სანაკრებო ფეხბურთს არ მიდიოდა მაინც და მაინც კარგი ტენდენციებით. ევროპის ჩემპიონატი იყო ძალიან კარგი. მიუხედავად იმისა, რომ ყატარში ტარდება თუ ყატარში, როგორც გენებოთ, მაქვს მოლოდინი, რომ კარგი მსოფლიო იქნება, იმიტომ რომ განსხვავებულია ფორმა, შეიძლება იყვნენ, ვთქვათ, გუნდები. იქ გადაღლილი სეზონის მერე, ვთქვათ, ვარსკვლავები ვინც იყვნენ, ამბობდნენ, რომ როცა ჩააგდებდნენ მსოფლიო ჩემპიონატს, აი იმიტომ ვერ ითამაშეს, რომ გადაღლილები იყვნენ და ჩემპიონთა ლიგის ფინალი ითამაშეს და რაკიკიჩზე იყო მაგალითად, მე მგონი წინა მსოფლიოზე ყველაზე მეტი თამაში ჰქონდა ნათამაშები საერთოდ სეზონის განმავლობაში და აი ახლა უკვე ესეთი მომენტია, რომ შედიან ფორმაში. რამდენიმე ტრამვირებული ფეხბურთელი არის, ვინც დაგვაკლდება, კიდე გასაგებია, მაგრამ შეიძლება კარგი რაღაც კომბინაცია მივიღოთ ამ იმით, რომ შუა სეზონში, ასე ვთქვათ, იქნება მსოფლიო ჩემპიონატი. ხო, შენ ბრაზილიის გულშემატკივარი ხარ? აღარ კითხავ. კი ბატონო. ყველანაირად ვიცი ეგ. აი რა მოლოდინები გაქვს ბრაზილიის, ან რა იქნება საინტერესო წელს თქვენგან? კარგი ნაკრებია. ანუ რაღაცა ბოლო პერიოდში ზოგადად იმედი ბევრჯერ გამიცრუა ამ ნაკრებმა და თან ძალიან რთულია, რომ სოფლიო ჩემპიონატზე გუნდის კომაგობა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ შეიძლება ვერ მოესწრო შენი საყვარელი გუნდის ჩემპიონატს. Ну, მე მოსწრებული ვარ კარგი 2-2 წელს, მაგრამ მას მერე ბევრმა წყალმა ჩაიარა და ბრაზილიისგან მახსოვს გულის ტკენები მხოლოდ და მხოლოდ რაღაც უბაზრო გავარდნები რა. და ახლა არის საკმაოდ კარგი ნაკრები, მწვრთნელი რომელიც დიდი ხანია მუშაობს ამ ფეხბურთელებთან. და მოლოდინი მაქვს, რომ ნუ ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთ ფავორიტად მიიჩნევა და მაქვს მის მოლოდინი, რომ მოიგებენ. თან რაც კარგია, ბრაზილიაში არ ტარდება. ბრაზილიაში როცა ტარდება, ბრაზილია საშინელს შედეგდებს. 50-ში წააგეს ურუგვაისთან ფინალი, როცა ყველათ ფრეაწყობდათ, თან მაშინ ესეთ სისტემა იყო და 2014-ში რაც მოხდა გერმანიასთან 7-1, ეგ მოგეხსენებათ, ეგეც ბრაზილიაში იყო. უბრალოდ გასახსნელად. კარგია, რომ კატარშია. ხო, და აი კატარში არის რაღაც ძალიან ბევრი რეგულაციები, წესები. ხო. და ალბათ აი გულშემატკივრებისთვის რაღაც დისკომფორტი იქნება ყველა ვარიანტში, ხო? ხო, იმიტომ რომ ბევრი არ გამიგია, მე წასვლა მინდა მსოფლიო ჩემპიონატზე და ევროპაში როარი ხოლმე, აი ყველას ოცნება გვაქვს, რომ რაღაც თამაშზე მოვხვდეთ და. ჩემთვის როგორია, იცი, წლევანდელი, რომ აი უფრო სახლის გარემოსთვის არის წლევანდელი მსოფლიოთან ზამთარში ასე. ზამთარი, კი ბატონო. გარეთ ვერ გავალთ რაღაც ერთად ვერ უკვე რაღაც აი ეგეთ ვარ. კი, მე ჩემთვისაც ეგრეა. სახლში შავჯდებით, მაგრამ დაყურებ კატარში ნუ წამიყვანთ ახლა. ხო, და აი სახლის ვარიანტში აი რას აი რა არის შენთვის უფრო კომფორტული, აი ტელევიზორთან ერთად რაღაც მარტყურება მეგობრებთან ერთად რაღაც ბოლო პერიოდში უფრო ვანიჭებ პირატესობას შენთან სახლში ტელევიზორთან შემოკრებილ მეგობრებთან ერთად უყურებ ხოლმე განსაკუთრებით კვარცხელიას თამაშებს. ტატო იყო ჩემთან სხვათაშორის და ტატომ აღნიშნა, რომ აი მარტო უყურს ყურება რაღაც უფრო. მე მაქვს ეჭვი, რომ ერთად არ უყურებ ხოლმე ეს. ყოფილა შემთხვევა, ნუ მიმყავდა ჯერ ერთად, რა თქმა უნდა, თამაშები. ყოფილა შემთხვევა, რომ ჩემთან ერთად, აი მაგალითად სიტი რეალი რო იყო შარშან, იმას უყურა და მე მგონი მარტო იმიტომ უყურს, რომ არ უნდა რომ ადამიანებმა გაიგონ როგორია ის ფეხბურთის ყურებისას, იმიტომ რომ გადამეღო ეგ როგორი ემოციებში იყო. Ну, ზოგადად მარტო ყურებას თავისი მუღამი აქვს და ტატოსაც რაღაც მომენტში ვეთანხმები, რომ
მარტო ყურებაც ასწორებს. ძალიან კარგი. აი, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის ტელევიზორს, როგორც აღნიშნეს ახლა ყურება. ხო, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მითუმეტეს იზრდება ხო სულ ხარისხი და გინდა რომ დაეწიო ტექნიკა. საერთოდ სამ ტექნიკის მაღაზიაში რომ შევდივარ, ტელევიზორების თვალიერება მიყვარს რა, შემიძლია უყურო უბრალოდ, რომ აი ეს ხო ეს ხوار ვიყიდო, თქვა, შევათვალიერებ ხოლმე და თან კაი რაღაცებია ხოლმე ჩართული სულ კაი ხარისხის და გინდა რომ ყველა ტელევიზორი იყიდო და მე რა დიდი ტელევიზორი მაქვს საკმაოდ სახლში. არ გამითვლია ეგრო, ბრაზილიის ხარდამჭერი იქნებოდა TCL-ი, არა მეც TCL-ი მაქვს. საკმაოდ დიდი და ჩემთან ვიკრიბებით ხოლმე, მაგიტომ რომ საკმაოდ კარგი და დიდი ტელევიზორი. ყველანაირად ბრაზილიის გულშემატკივარი ხარ. ეგრე გამოვიდა ხო? სპონსორიც სახლში გამოვიდა. არ დამთხოვია, მართლა არ დამთხოვია, შეთხოვი მოხდა. ხაი მეც ეხა უყურებ შენს უკან ბრაზილიის ჰაილაითებს TCL-ის. ეს გააფუჭა რონალდომ კი ეს მომენტი მახსოვს. ძალიან ცუდ მომენტი ხედე. და არა უშოს, ორი გაუტანა კანს. ძალიან პატარა ვიყავი ეს სოფლიო ჩემპიონატი რომ მოვიგეთ. მე სად იყო პლაზმური ტელევიზორი? ხო, ეხლა გვაქვს მაგის ფუფუნება რომ უყუროთ დიდ ეკრანზე. ჩვენი მოცემული მოდელი რომელიც შენს უკან არის და მე აქედან კარგად ვხედავ ბრაზილიის ჰაილაითებს. 4K გამოსახულება აქვს და უმაღლეს ხარისხში შეგვიძლია უყუროთ არა მარტო ფეხბურთს, ძალიან ბევრ რამეს. კადრის განახლების სიხშირე 120 Hz-ია. და აი ბურთის აი სწრაფად როცა მოძრაობს შეგვიძლია ზუსტად დავინახოთ ყველაფერი და აი ზუსტად ესეთი ტელევიზორის ყურებს აი როცა ესეთ ტელევიზორია და უყურებ აუ ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნებაა. ჩემთვის მე ჩემსას 4K ხარდაჭერა აქვს და PlayStation-ი როცა მაქვს შეერთებული მაგ შემთხვევაშიც ეხა PlayStation 5-ს 4K ხარდაჭერა ჭირდება რომ უფრო კარგ ხარისხში აღიქვას და პრაქტიკულად კარგი ტელევიზორი თუ არ გაქვს არც აქვს აზრი იმდენად და მაგ მოდელის Sony-ს ქონას რა, იმიტომ რომ ჭირდება ხო და თამაშობ ხო და შესაბამისად ვიცი რომ ძალიან კარგია, როცა ეგეთი კარგი ტელევიზორია, იმიტომ რომ ხარისხი იკარგება სხვა შემთხვევაში რა. აუდიო სისტემა ძალიან კარგი აქვს, მაღალი ხარისხის და ეს მომენტის მახსოვს ხო და შუა. ოლივერ ნოელმა გაარყა ძელს ფუთი და გადავრჩით აქ. ой, схвата შორის Android TV-ა და საკაბელო ტელევიზია საერთოდ არ გჭირდება, უბრალოდ ინტერნეტი გინდა და ყველაფერს უყურო. და რავი ძალიან კომფორტულია და კომპაქტია. Netflix-ი აქვს? კი, Netflix-ი ყველა აპლიკაცია. ხო, აპლიკაციები კარგად მუშაობს, YouTube-ი, Netflix-ი, ხო, ტელევიზია დიდად არ მაინტერესებს თან და ძალიან კაი. ხო, იმიტომ რომ რაღაც დღეისდღეობით რაღაც უფრო YouTube-ია ყველაზე აქტიური. ხო, მე YouTube-ს ახლა გამომაცხადე. YouTube-ს ახლა გამომაცხადე? რა თქმა უნდა, წარმატებულ YouTube-ს, YouTube-ი კარგად მუშაობს. შემიძლია გითხრათ, რომ ყველაზე კარგად მუშაობს YouTube-ი TCL-ზე. მოდი, თუ გინდა ჩვენ სხვა ჰაილაითებსაც უყუროთ. არა მარტო ბრაზილიის, შვედეთის, საქართველოს. ხო, არა, გერმანია იმას თუ ჩამერთა, ბრო, შვიდ ერთს და დაახლოებით რაც გინდა ისჭერ. კარგი, მაშინ დავამშვიდობოთ ჩვენ მაყურებელს. ვისაც გაინტერესებს მეტი ტექნიკური დეტალური მახასიათებლები, შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ფულს. ჩვენ კიდე მოდი უყუროთ. მიდი, აბა. Continuate confortable. Ahí sale el sur.